ვაგზელებ მილოცვებ ჩვენსა უდარდელ ტალღაზე და ორი სასწაული ადამიანი მსურს ახლა წარმოგიდგინოთ ბუთქონა და თამაზი რომელიც ესტუმრა ესტუმრა რა დაიდარდოს და აი თავიდანვე ეგ მხიარულადვე შემოიჭრნენ ჩვენს უდარდელ ეთერში როგორ ხართ როგორ მარტო წელს არის ახალი წელი თუ რა ხდება ვერ გავი რაშია საქმე რა ხათი შორის უნდა ჩავიფიქრო პირველად ხარ ჩემთან სტუმრად ორივე ერთად ხო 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 და უკვე ამიხდა როგორ ხართ როგორი აწინა საახალწო განწყობა კარგად ვართ მივესალმებით რადიო არ დაიდარდოს მსმენელებს ყველას ერთგულ მსმენელებს თელ საქართველოს მივესალმებით რაც ორ მაგათ ამძაფრებს იმის სიყვარულს რომ ახალი წელი იქნება ბედნიერი ლაღი თამამი სიმღერებით სავსე და თქვენი ეთერებით მხიარულები დატვირთული კი ბატონო მეც მინდა სამგებლობის შეხვევით ვართ რა თქმა უნდა აი ამ ეთერი საშუალებით მოგილოცოთ ჩემო მეგობრებო, პირველ რიგში აკაურობას მინდა მიულოცო და მადლობა. კეთილი იყო ჩემი ფეხის ფათაშორის. მართლა კარგი ფეხი ვარ. შენთან ხო? შენთან ხო, ხო, ჩემთან კი. მართლა კარგი ფეხი მაქვს, სასწაული. ხო. ასე იყინე და ყოველ წელიწადს მოვიდოდეს. მოდი, მოდი, იმიტომ რომ მე 15 წელია გახსნის დღიდან ხო აქ ვარ. ასე რომ სამარავდოთ მე 16 წელსაც აქ ვიქნები, ასე რომ. 15? კი ბატონო, გახსნის დღიდან აი ეს მე და არ დაიდარდო ერთად მოვდივართ უდარდელი სიმღერებით ჩვენს ჭეშმარიტად ქართულ ტალღაზე და მიამაყება ის რომ ჩვენი რადიო ჩვენი უდარდელი ტალღა გახსნის დღიდან რეიტინგით პირველ ადგილზეა და მადლობა ჩვენ რომ გვესტუმრეთ და ახლა თავისთავად სრულიად საქართველოს არა მარტო საქართველოს, იმიტომ რომ ინტერნეტის საშუალებით ჩვენ გვისმენენ ყველგან, სოფლიოს ნებისმიერ ადგილას. თქვენ მოეფერებით თქვენს თაყვანისმცემლებს, ყველა იმ ადამიანს, ვისაც თქვენ უყვარხართ, უყვართ თქვენი, ასე ვთქვათ, სიმღერები, შემოქმედება, ხადაობები, სიღადავე. ხო და მე მაინტერესებს ახლა პირველ რიგში სანამ ახალწელზე ვისაუბრებდეთ შევაჯამოთ მოდი 2019 წელი როგორი იყო თქვენთვის ახალი პროექტები დაიწყეთ ასე რომ ვისაუბროთ აი ამ ყველაფერზე იცი რა არის ძალიან კარგი წელი იყო შემოქმედებითაც შეიძლება ვთქვათ ცვლილებების ხრითაც რაღაცნაირად ესე მოხდა ხო აი იყო ცვლილებები ახალი პროექტები დაიწყეთ და მინდა ამ ყველაფერზე ვისაუბროთ დავიწყეთ ახალი პროექტები კიდე დავიწყებთ ახალ პროექტებს რა თქმა უნდა ახალი სეზონიდან ეს სეზონი ცოტა ისეთი იყო ჩამოყალიბების სეზონი იყო ანუ ფული ზაფხულით გადავაგორეთ ასე რომ ვთქვა და მე ახლა ეს სექტემბერ-ოქტომბერს წინა საახალწლო თვეები შემოდგომა ცოტა ისე იყო რა ქვია მძიმე იმხრივ რომ ბევრი შრომა რაღაცა აქეთ იქ ჩამოყალიბა მაგრამ მე მგონი გავარტვით ამ ყველაფერს თავი ასე კი გეთახობი და ეხლა უკვე 7-ად შეგიძლიათ რომ აი 2020 წელს რაღაცა აი 2020 მას მომისრო ისე რომ სულ ზღაფავდი აგერ მოვედი მოვედი მოიცა რა შეიძლება აი თქვენ გაიხარეთ რომ გამამხიარო ეს მოიცა 2020 მოვლენა 2020-იანი მე ვფიქრობ რომ აი ეს რაღაც სიმბოლური თარიღი 2020 იქნება მნიშვნელოვანი ყველასთვის 2019 ვისთვისაც იყო და წესი რაღაცების ტრამპლინად ჩავთვალოთ და 20-ში უკვე ავაშებით გავფრინდებით ზევი და მინდა რომ ბედნიერი იყოს მთელი ქვეყანა, ყველას ეღიმებოდეს, ჩვენი მაყურებელი პირველ რიგში არის ეს ადამიანი, ვისაც უნდა ეღიმებოდეს, თქვენი მსმენელი არის ეს ადამიანი, ვისაც უნდა უსმენდეს სიმღერებს, ეცეკვებოდეს, ეღიმებოდეს და ეღიმებოდეს და მოკლედ რა ყველაფერი კარგად იყოს. და გვეღიმებოდეს ყველას რა. კარგად ვიყოთ აქაც, იქაც, კარგი ხელფასები გქონდეს, ნიკა ეცუდა თქვა. ხო, აბა ხელფასი თუ არა ხსენე რა. რადიოში ხო, რა გამაგინებს ხელფასზე. მაგარ რაღაცა მეკითხებია ხოლმე, ეს პროექტი როგორ გააცილე და მოიგე. ამ პროექტზე. იქ შენ ფულს აძლევ ხოლმე მათ, რა გამაცილებს შენ ფულზე ხოლმე. ой, ჩვენი არ გაიცინე. ამიტომ ყველაფერი იქნება ძალიან კარგი. ხო და მოდი ახლა ჩვენი რადიო მსმენელები გავაცინოთ რა, რაღაცა ისეთი, ა? გავაცინოთ რა, მო. თან აი ვიღებთ ეს ყველაფერი ფიქსირდება. რა მოუყვეთ ვიღებთ? YouTube არხზეც აიტურეთ რა. რადიო მსმენელებს რა მოუყვეთ? ახალ წელს ზანეგდოთ. არა, ჩვენ უკვე ისედაც გაგვეცინა რომ მოხვედი. ხო, არა, კი ბატონო. გამხიაროლდი კი. ახალ წელს ზანეგდოთი. ხო, რა. ყურადღებით მეგობრებო, ქალბატონებო და ბატონებო, თქვენ წინაშია ნიკოლოზ არავიძე. მადლობა. და ბავში წერს თოვლის ბაბუას წერილს რა. ხო. თოვლის ბაბუ ზამთარია და ცივა. მე კიდე თბილი ბათინკები მინდა, თბილი შარვალი. რა ქურთუკი თბილი კაშნი და ქუდი დაწერა ეს წერილი რაც უნდა დახმა თბილი ფეხსაცმელი კაშნი ქუდი ხო და გააგზავნა ეს წერილი და ჩააგდო ფოსტაში ქუდში რაღაცა და ფოსტის თანამშრომლებმა რომ გახსნეს
ვაიმე შეეცოდათ ახლა ეს ბავში და ახლა აკრიბეს ფული და უყიდეს ეს ყველაფერი მაგრამ კაშსა და გუძზე აღარ ეყოთ ეს ბული არ ფეხსაცმელი უყიდეს თბილის შარვალი ფურთული ყველაფერი და გაუგზავნეს ამ ბავშს მეორე დღეს რომ გაუგზავნეს მოდის კიდე წერდი თოვლის ბაბუ დიდი მადლობა რომ ის რა ქვია გამომიგზავნე ფეხსაცმელი თბილი ქურთუკი სვიტრი შარვალი მაგრამ ქული და კაშნი არ იყო ალბათ პოსტის დანამშრომლებმა მოიღეს აი ბავშვებშიც კი არის უკვე ეს ეჭვირო რაღაცა ვერ არის ამ ქვეყანაში მადლობა ჩაგეთვალა მოკლედ და საახალწლო იყო ისეთი და გავამხიარულეთ მოკლედ ერი აქვე ვახოს მე მინდა მიულოცო ის ფაქტი რომ შენი ერთ-ერთი სიმღერა ნუ რამოდენიმე სიმღერა ხო და პრემიერდა ეს იყო მალინა და უდარდელა ხო მაგრამ უდარდელა მე ძალიან დიდი სიყვარული დაიმსახურა მსმენელების მხრიდან დღემდე მოთხოვნადია ეს სიმღერა და გილოცავ და აი ცალკე სოლო სიმღერებს რაც შეხება თუ აპირებ რომ საომავლოდ შემოგთავაზო შეთავაზო შენს მსმენელს ნიკოლოზმა ეს ყველაფერი გაიგო ამის შესახებ რომ ძალიან რეიტინგულია ჩემი სიმღერები და დამიბარა ცალკე ოთახში და ხა შენ ძალიან ნუ გახვედი თავსო თორეს ყველაფერი ხდება ყველაფერი და დღეს უკვე ერთად მოვედით სიმღერებს ისე მოხდეს რომ რაღაც არ დავკარგოთ ერთმანეთს ამ სიმღერებს კარგი გასაგებია. რა თქმა უნდა, მადლობა რამდენი არ დაიდარდოს, მადლობა შენ, თაკო და მთელ შემოქმედებით ჯგუფს, მთელ ჰოლდინგს. პროცესი რეიტინგულები წარმატებულები ხართ და შესაბამისად ჩემს სიმღერაზეც აისახა მადლობა და დიდი მადლობა მსმენელს კიდევ რა თქმა უნდა. კი, პირველში თავისთავად რომა შეიყვარა ეს სიმღერა. მადლობა თქვენ და მეც და ასე შემდეგ. ჩემ ნამღერს ადამიანებს შეიყვარებს, ესე იგი რაღაცაშია საქმე და რაღაცა მაგია არსებობს და ეს ჯადოსნური მაგია არის რადიო არ დაიდარდო რომელიც გასცემს. კარგი და ეხლა გითხარით რომელ სიმღერას მოვისმენთ ანუ ბუთქუნა და თამაზი და სიმღერაზეა საუბარი. ხოიც რა არის ნაუცფათ კი არა და ხოიც როგორ რეჟიმი ქონდა ეს სეზონი როგორ წეგან ვახსენე ძალიან დატვირთული სეზონი ქონდა და ამიტომ მოვასწარით კლიპის გადაღებას და მოვასწარით სიმღერის ჩაწერას. დუეტია ესეთი ცნობილი ერთ-ერთი სიმღერის ეს ოსკარ ბენტონი რო აი ადამიანის მერი ქრისმასი თუ რაღაცა ამბავი ნუ ჩვენ მე არანჟირება ბატონ ბატასილა გაძესთა რა თქმა უნდა ოქროს ყურება და ოქროს ხელება ადამიანთან გავაკეთეთ ეს ყველაფერი არ ჩვენთან ზედა საერთოდ ხო და ჩავწერეთ და 4-ში იქნება კლიპის სატელევიზიო პრემიერა ხო კლიპი მაგარი ძა რა მოდი შევახარო ხო და რაღაცა ისე უცხო კლიპის გადავიდეთ ასე რომ თქვა და ყველაფერზე და ჩემ მეგობრ რუსთაველზე ღამის 3 საათზე ხო მიყინებით ზივად კაბრიოლეტში რაღაც მანქანაში ახ იქ ჩემ მეგობარი მირეკავს რას დაგულაო ბად რას დაგულაო კაბრიოლეტში ინოაში რატომ რა ყფილი ღავი კაბილების კაკა გრადავია კი გადავრჩით გაციებას ფოტოშორის გოგონები რომელიც მონაწილეობენ მოწყობა ისინიც გადაჩნენ ხო მაგრამ იმიტომ ისინი ცოტა შილიფათი ხო მიხდე სმულე მოხურულები ვიყავ მაგრამ ისინი ძალიან და წინვიჭექი და წიხოც თუ კაბრიოლეტში არ გიბერავს საკარები ნაკეცავს და უკან არ მოუვიდათ კაი ამ არის ყველა გადარჩით რა თქმა და ჯამრთელები ხდება და ესეთი კურიოზები იყო ულღეცი ბოკვა ესე იგი კლიპი გავაროდის 4 ხო? შეგერაცვალე, საცები დავტოვე დადგმული რა და წავალი მაგრამ. გაგიშვებთ, ესე იგი რადიო პრემიერა ახლა შედგება ამ სიმღერაზე, 4-ში კი უკვე სატელევიზიო პრემიერა კლიპზე, რომელიც აი ამ სიმღერაზე გადაიღეს და რომელსაც ვიხილავთ და მიულოცეთ ახლა კიდევ ერთხელ სრულიად საქართველოს დამდეგი შობა ახალწელი და დაგემშვიდობებით მიხედეთ საცივს, გოჩს და ასე შემდეგ. საცხდებით ახალ წელს ხო დავით, სახში, როგორც იქნა აწლიანი პაუზის შემდეგ, მე და ნიკოლოზი ხვდებით სახში და შემდეგ გადავინაცვლოთ ერთი გავი ერთმანეთება ახალწელს. თუ მაინტერესებდა როგორ ხდებოდნენ რა შვებიან ჩემები მე იმხელა ხმაზე ვიცი მგონი აბი ჩემ თქვენი ხმა აღარ გამოჩდება ამიტომ გაუმარჯოს კიდევ ერთხელ 2020 წლის მომძანებას გენაცვალე და მთელი ჩვენი ქვეყნისთვის ყოფილიყოს რადიკალურად სიკეთისკენ
გადადგმული ნაბიჯი ეს წელიწადი პირველი დღიდანვე რო ეგრეა შენობის მომტანი ყოფილი იყოს აი ბატონო შენობის სიკეთე დღეს ყავი ბარაკა დოვლათი ფარნასა დოვლათი მშვიდობა შალომი ამენ მაზალი ამენ ხო და დღეს Facebook სტატუსი დავწერე ესეთი რო კი ყველაფერი ხოიც შეჯამება რო ხდება ბევრი აჯამებს ესეთი იყო ესეთი იყო 2019 მე ესე შევაჯამე საბოლოო ჯამში წაეთრეს წაშავდეს წავნელდეს 2019 მოვიდეს მოვწყინდეს მონათდეს 2020 და სიმღერასაც ზუსტად ესე ქვია 20-20 და ამიტომ რამასაც ახლა მოვიცავენ საქართველოს ახალგაზრდა მართლა გულწრფელი ყოფილიყოს ყოველას ემოცია და მართლა გულწრფელი ყოფილიყოს ის სიხარული რაც ახალ წელს თან ახლავს ჩემი საყვარელი დღეა 31 დეკემბერი 1 იანვარი ისე ძალიან არ მიყვარს იმიტომ შეიძლება შემთხვევაში ცუდად ვარ 31 ისე ნაბახუს მე ახალი წელს მიყვარს რა თქმა უნდა მაგრამ მიყვარს კიდე 17 აპრილი 17 აპრილი არაფერი არ ხდება ამ დღეს და ვიღაცა ცხოვრა უყარდეს და გასაკუთრებით უყარს ნიკოლა აგვიხსოვთ ხოლმე მე მოგილოცავ დაუცილებლად 17. დაპატიჟებული. დაპატიჟებული. პირველი დაპატიჟე თაკომელიკიში. აპრილს ხდებით რესტორანში. სადმე. თალაკები. თალაკები. არასებული არის რესტორანი როგორც ეგ დღეს. ამიტომ დავწერეთ. მადლობა მომზარებისთვის მოგილოცავ დამდეგ შობა ახალ წელს და სულ ესეთი მხიარულები ყოფილიყავით გულწრფელად. აი ხარ წარმატებები და ბევრი რაღაც შემოკარგო და რა ვიცი ყოფილიყავი ასეთი მხიარული სულ განწყობა ქონოდეს იმის ყველანაირი ხალისის ყოველდღე ახალი წელი ყოფილიყოს ისე მადლობა რომ გაგوامხიარულეთ გუთქნოდათ ამაზე ეთქო და აბას ნასტუბაიუში спасибо გუთქნოდათ ამაზე და სიმღერის სახელწოდება 20 20 ხომ ასია მოისმინეთ შეიყვარეთ და რა სწორი არ დაიდარდოთ